საქართველოს მთავრობის განცხადებით ეკონომიკური გახსნის გეგმის მეორე ეტაპით დასაშვები ხდება გარკვეული საქმიანობის განხორციელება. Კერძოდ, როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ განაცხადა 5 მაისიდან დასაშვებია ყველა სახის სამშენებლო სარემონტო სამუშაოები, სამშენებლო მასალების წარმოება და სამშენებლო ზედამხედველობასთან დაკავშირებული საქმიანობა, ასევე ავტოტექ მომსახურება და ავტოსამრეცხაოების საქმიანობა. Centraluri ხელისუფლების გადაწყვეტილებით ხვალიდან 5 მაისიდან იწყება დაშვებების მეორე ეტაპი. Კერძოდ, შეძლებენ მუშაობის გაგრძელებას ავტოსამრეცხაოები, ის საწარმოები, რომლებიც აწარმოებენ ავტომომსახურების სერვის. Ამასთანავე დასაშვები იქნება სამშენებლო კომპანიების და იმ საწარმოების მუშაობა, რომლებიც აწარმოებენ სამშენებლო მასალებს. Ამასთანავე მინდა მოსახლეობას უთხრა, რომ არ იქნება შეზღუდვები დიდ ქალაქებში, Batum s-a dat cu taie și șesloaze.